საქართველოს პრეზიდენტმა დღეს დიდი ბრიტანეთისა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებული სამეფოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენით დააჯილდოვა მიხეილ სააკაშვილმა ჯუდი გოფის დიპლომატიური მოღვაწეობის პერიოდში გაწეული საქმიანობისთვის საქართველოსა და დიდი ბრიტანეთისა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებული სამეფოს შორის ურთიერთობის განმტკიცების საქმეში შეტანილი წვლილისთვის მადლობა გადაუხადა. პრეზიდენტის სასახლეში ქვეყნის პირველმა პირმა დიდი ბრიტანეთისა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებული სამეფოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩთან გამოსამშვიდობელი შეხვედრა გამართა. ჯუდით კოფი საქართველოში დიპლომატიური მისიით 2010 წლიდან იმყოფება.